ნაძალადევი უფრო ზუსტად კი ნახალოკა წარმოადგენდა რევოლუციური მოძრაობის მთავარ კერას თბილისში და მე-20 საუკუნის დასაწყისიდანვე ის იქცა მუშათა მოძრაობის, გაფიცვების და წინააღმდეგობის უმნიშვნელოვანეს ადგილად. თბილისის 1 ივნისის ისტორია იქნება თემა, რაც გახდის ჩვენს რუბრიკას ძალიან საინტერესოს, იმიტომ რომ მას სათავეში უდგას ელზა ბებია. გამარჯობა. მოგესალმებით, ელზა. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და ცოტა გადართვის შესაძლებლობას გვაძლევთ მან ისტორიის უფრო ღრმად გაცნობის. აქვე დიდი ბოდიშის მოხდით კიდევ ერთხელ უნდა გითხრა რომ განსაკუთრებულად და ძალიან ლამაზად გამოგიყურებენ. ეს რო არ მეთქვა მარტო. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ჩვენ დღეს ვაგრძელებთ ერთგვარ სერიას, რაც დავიწყეთ თბილისის უბნების შესახებ. ერთი უბანი ჩვენ განვიხილეთ, მოკლედ რა თქმა უნდა, დიდუბე. და დღეს ნაძალადევი უფრო შორს არ წავსულვართ, იქვე ზევით ცოტა. ნახალოკად წოდებული, რომელიც როგორც შესავალში ითქვა, იყო ძალიან საინტერესო ისტორიის მქონე რევოლუციური მოძრაობის მთავარი კერა თბილისში. და არ დაგვაუწყდეს ის ფაქტიც, რომ გარკვეული პერიოდის მანძილზე გვქონდა ნახალოკის რესპუბლიკა, რომელსაც ყავდა ჯარი, მთავრობა და მისი აღებაც ძალიან მნიშვნელოვან ამბებთან იყო დაკავშირებული. რაც შეეხება თვითონ მუშათა მოძრაობას ჩვენს ქვეყანაში, იწყება 1860 წლიდან. ამ მოძრაობას, რა თქმა უნდა, დაემთხვა არაერთი მნიშვნელოვანი რეფორმა. ყველაზე მთავარი რეფორმა, რაც მე-19 საუკუნის მეორე ნახევარს უკავშირდება, ეს არის ბატონყმობის გაუქმება საქართველოში, მთელ იმპერიაში. 1861 წელს ალექსანდრე მეორემ ხელი მოაწერა მანიფესტს, რომლის თანახმადაც ბატონყმობა უნდა გაუქმებულიყო იმპერიის, აი, ევროპულ ნაწილში, აი ეს პირობითად რომ ვთქვათ. საქართველოში პროცესი ცოტა გაიწელა. ამის მიზეზი იყო ის, რომ იმპერატორმა თავადაზნაურობას, ანუ პრივილეგირებულ ფენას გარკვეული უპირატესობები მიანიჭა და მათ სთხოვა თავად შეემუშავებინათ რეფორმის მოდელი, ესე იგი, როგორ უნდა გათავისუფლებულიყო გლეხობა მიწით, უმიწოდ და ჩვენ გვახსოვს დებატები, თავადაზნაურობა არ იყო თანახმა, რომ გლეხები მიწით გათავისუფლებულიყვნენ და ესეთი გათავისუფლების რეფორმის ავტორი იყო დიმიტრი ყიფიანი და დიმიტრი ყიფიანის მიერ დაწერილი აი ამ მოდელის თანახმად გათავისუფლება უნდა მომხდარიყო ეტაპობრივად, გლეხები მიწით უნდა გათავისუფლებულიყვნენ და თავადაზნაურობას უნდა მიეღო კომპენსაცია. ეს იყო შემოთავაზებული მოდელი. თუმცა საბოლოო ჯამში, ეხლა ძალიან რო არ შევყვეთ ამ თემას და მოკლედ რომ ვთქვათ, თავადაზნაურობამ გაათავისუფლა გლეხები მიწის გარეშე, თუმცა მიეცათ მიწის გამოსყიდვის საშუალება. მათ შეეძლოთ დაეტოვებინათ თავიანთი თემი, თავიანთი სოფელი, მამულები, რისი საშუალებაც მათ სხვა დროს არ ქონდათ. ისინი მუდმივად მიჯაჭვული იყვნენ ერთ ადგილს და დაეწყოთ სამუშაო, მოეგროვებინათ ფული და მომხდარიყო ამ მათი მიწების გამოსყიდვა. ცუდი ამ რეფორმაში იყო ის, რომ გლეხები სანამ მიწას გამოისყიდნენ, რჩებოდნენ ვალდებულებების ქვეშ, ანუ საბატონო გადასახადებისგან არ თავისუფლდებოდნენ. ანუ წნეხი იყო მაინც აი ამ გლეხებზე ძალიან დიდი და აი ამ პერიოდიდან იწყება გლეხების მიგრაცია. აი გადაადგილება, თუნდაც ნახალოკა ამ ამბავს უკავშირდება. და აი წარმოიდგინეთ საქართველოს სხვადასხვა მხარეში, სხვადასხვა კუთხეში მცხოვრებმა ადამიანებმა გაიცნეს ერთმანეთი. მაგალითად, მეგრელები შეხვდნენ კახელებს, რაც რისი საშუალებაც მანამდე არ არსებობდა ანუ ყველა იყო თავის ტერიტორიაზე და შეიქმნა აი ესეთი სამუშაოს მაძიებელი ადამიანები იყვნენ, ისევ და ისევ იმისთვის, რომ ამ მიწის მესაკუთრეები გამხდარიყვნენ. ეხლა ნახალოკას რაც შეეხება, ამ უბნის მშენებლობა უკავშირდება ძალიან მნიშვნელოვან პროექტს, რომელიც ამ წლებში ხორციელდებოდა საქართველოში. ეს იყო რკინიგზის მშენებლობა. თვითონ მშენებლობა დაიწყო 1865 წელს, ანუ ამ მოვლენების პარალელურად დაიწყო ამ გრანდიოზული პროექტის განხორციელება 1872 წლის 10 ოქტომბერს ფოთიდან პირველი მატარებელი შემოვიდა თბილისში და აი ამ რკინიგზის გარშემო აი ქვეყანაში ჩვენ ბევრი ქალაქი გვაქვს უშუალოდ რკინიგზის მერე შექმნილი, ხო? აი ხაშური მაგალითად სამტრედია არის უამრავი ქალაქი, რომლის აღმოცენება, ანუ აშენება პირდაპირ რკინიგზას უკავშირდება. ეხლა რაც შეეხება დიდუბეს, როგორც კი დასრულდა ეს ხაშური თბილისის აი ეს მონაკვეთი, მაშინათვე დაიწყო იმ ტერიტორიაზე, ანუ დიდუბე გაიყო ორ ნაწილად რკინიგზით და აი გაღმა მხარეს, ესე ეძახდნენ. მუშებმა უნებართვოდ დაიწყეს ტერიტორიის დაკავება და იქ არსებული სახლების მშენებლობა დაიწყეს. ეხა მშენებლობა იყო უკანონო, მაგრამ კანონში იყო ერთი დეტალი, რაც საშუალებას აძლევდა მუშებს სათავისოდ გამოეყენებინათ ეს კანონი, თუ მაგალითად სახლი იქნებოდა აშენებული და გადახურული, მისი დანგრევა არ შეიძლებოდა კანონით. ამიტომ იყო შემთხვევები ერთ ღამეში აშენებდნენ. ერთ ღამეში უცებ შეესეოდნენ, ააშენებდნენ, გადახურავდნენ და მერე იმის დანგრევის საშუალება არ იყო, ასე ვთქვათ, კანონი ზღუდავდა მთავრობას და აქედან გამომდინარე, ანუ წავიდა აი სტიქიური მშენებლობები. პატარა სახლების, რომლის აშენებაც ერთ ღამეში იყო. კი, ერთ ღამეში იყო მიწურები, შეიძლება ითქვას და აი მაშინ ოფიციალურმა მთავრობამ აი ესეთი თავხედური მშენებლობების გამო დაარქვა ეს ნახალოვკა ამ ადგილს და ამ ტერიტორიის კეთილმოწყობისთვის არაფერი არ კეთდებოდა. თბილისი არ იყო გამონაკლისი იმპერიის სხვა ადგილებშიც, ანუ სხვა ქალაქებშიც აი მსგავსი ტიპის ნახალოვკები იქმნებოდა ბევრგან. ანუ შეიძლება ბევრმა არ იცის ეს სახელი რას უკავშირდება და ზუსტად ეს არის. პირდაპირ ეს რუსული სიტყვიდან გამომდინარეობს, აი ნაძალადევი შემდეგ უკვე და შემდეგ როდესაც აი მუშების სახელოსნოები გაიხსნა, სამუშაო სივრცე გაიხსნა და აი თავშეყრის ადგილები გაჩნდა აი ამ მუშების და ერთმანეთს შეხვდნენ მაგალითად სხვადასხვა ტერიტორიაზე მცხოვრები საქართველოს სხვადასხვა კუთხეში გახდნენ თანამოაზრეები და აი აქედან იწყება უკვე აი ესეთი მუშათა მოძრაობა ჩვენს ქვეყანაში. ანუ აი ესეთი წარმოშობა აქვს. ეხლა საინტერესო ფაქტი ნახალოვკასთან დაკავშირებით რა არის? მე გამოვიყენებ სიტყვას ნახალოვკას ნაძალადევის ნაცვლად, იმიტომ რომ მაინც ესე უფრო იყო ცნობილი იმ პერიოდში. პირველი არალეგალური სტამბა ამიერკავკასიაში გაიხსნა სწორედ ნახალოვკაში. პირველი სტამბა. ზოგი ფიქრობს, რომ ავლაბარში რა სტამბაც გვაქვს, იქ არის პირველი, ეს არ იყო პირველი სტამბა. მაშინ იყო ესეთი რევოლუციურად განწყობილი მუშა იყო სოლომონ აზმაიფარაშვილი, გვარი არ შემეშალოს და ამ აზმაიფარაშვილის სახლის სარდაფში გაიხსნა ეს სტამბა, ჩვენ გვაქვს აი ამ ადამიანის პორტრეტიც და არის ასევე დღესაც შემორჩენილია ეს სახლი ნაძალადევის რაიონში. და არის პატარა საინფორმაციო დაფაც, რომელიც გვარწმუნებს იმაში, რომ ეს ნამდვილად პირველი სტამბა იყო. ეხლა რა ხდებოდა ამ სტამბაში? იბეჭდებოდა პროკლამაციები, სხვადასხვა ენაზე ხდებოდა მასალის დაბეჭდვა და შემდეგ ხდებოდა საიდუმლოდ მისი გავრცელება. 1901 წლამდე საქმისთვის სჭირდებოდათ მოკლედ ამ თავისი საპროტესტო მიმართულებისთვის იყო სტამბა საჭირო და ამიტომაც სტამბა იყო საჭირო და აი ეს სახლია დღეს რაც არის კი არის აქ ვიცი არაფერი არ არის ამჯერად საცხოვრებელი სახლია, მაგრამ აქ იყო საბრაც რასაც ზაფხულიდან კი დაახლოებით ერთი წელი კი იყო საიდუმლოდ სარდაფში, იმიტომ რომ ის ძალიან კარგი რეპუტაციით მოსარგებლე მუშა იყო ეს აზმაიფარაშვილი და მის სახლში იყო გახსნილი. ეხლა ყველაზე შესავალშივე ვთქვით, რომ საოცარია ის ფაქტი, რომ 1905 წელს გვქონდა თბილისში ქალაქში რესპუბლიკა. ნახალოვკის რესპუბლიკა, ეს არ არის გაზიადებული ერთი წლის მანძილზე მთლიანად ხელისუფლება აი ამ პროლეტარიატმა გადაიბარა, სოციალ-დემოკრატი მუშები მართავდნენ, ყავდათ ჯარი, შეიარაღებული ჯარი, ეს იარაღის გადმოტანის ისიც არის ზღვით შემოიტანეს ეს იარაღი, იყვნენ შეიარაღებულები და ჰქონდათ გარკვეული მოთხოვნები, ანუ იმდენად თან 1905 წელს თუ გავითვალისწინებთ რა ხდებოდა ზოგადად იმპერიაში, ეს იყო ძალიან მასშტაბური აჯანყება, რომელიც დაიწყო პეტერბურგში. სხვათა შორის აი მუშათა მოძრაობას რო გავუსვათ ხაზი, მუშათა მოძრაობის დროს, აი თუ მაგალითად პირველ ეტაპზე მუშები ითხოვდნენ პურს, 1905 წლის აჯანყება რო ავიღოთ, მოგვეცი პური, იმიტომ რომ გავრცელდა ესეთი ხმები, რომ თითქოს იმპერიაში პური არ იყო. და სინამდვილეში ვაგონებმა დააგვიანა მოსვლა. და ეს გამოიყენეს სათავისოდ იმისთვის, რომ მასობრივი აჯანყება დაწყებულიყო. და პურიდან შემდეგ მოთხოვნები უკვე გადავიდა მეფეზე, ანუ ძირს მეფე და უკვე სოციალური თემებიდან მუშები უკვე გადავიდნენ პოლიტიკურ თემებზე. ანუ ითხოვდნენ უკვე პოლიტიკურ განცხადებებს. მასშტაბი გაიზარდა. და თბილისშიც აი ასევე მე მგონი იმპერიის არც ერთ ნაწილში არ ყოფილა ისეთი მასშტაბური გამოსვლები, როგორც იყო 1905 წელს თბილისში და. მოკლედ იყო ესეთი რესპუბლიკა, თუმცა ერთი წელი, ეხლა არ არის პატარა ამბავი ესეთი. უბანში ესეთი რესპუბლიკის არსებობა, მაგრამ ერთი წელი ამისთვის ნამდვილად ცოტა კი არა, ძალიან ბევრია მე თუ მკითხავთ, ანუ სუფთა რეგულირების თვალსაზრისით ძალიან რთული მოცემულობაა. ნამდვილად ასეა და შემდეგ უკვე ხელისუფლებას, ანუ ცენტრალურ ხელისუფლებას დასჭირდა ჯარის გამოყვანა, 1000 კაცი გამოიყვანეს, მათ შორის ცხენოსანი ჯარი, არტილერიის გამოყვანა გახდა საჭირო იმისათვის, რომ ნახალოვკის რესპუბლიკა აეღოთ. ანუ იმდენად ისეთი ვითარება იყო და ზარბაზნები დაუშინეს მოკლედ და საბოლოო ჯამში გარდაიცვალა 9 მუშა. ეხლა კი ვიცით, ჩვენ მანამდეც ვსაუბრობდით ამ თემაზე. ბევრმა არ იცის. კი, 9 მუშა დღეს აი ნახალოვკისკენ რო არის 9 ძმის ქუჩა. მალაკნების ხიდის ქვეშ არ არის ზუსტად? 9 ძმის ქუჩა და ეს არის ის რევოლუციონერი 9 მუშა და არა 9 ძმა ხერხეული. რომელიც დარწმუნებული ვარ 10-დან 9-ს თუ არა 10-ს, მათ შორის მეც ეგრე ვიყავი. ეგონა რომ 9 ძმა ხერხეულიძეც იყო, სულ რაღაცა რამდენიმე თვის წინ გავიგე წიგნიდან სხვა შორის. და არის მემორიალი. სხვათა შორის იმ 9 ძმის მემორიალი, აი და სხვათა შორის კუკიის სასაფლაოზე დამარხვის უფლება არ მისცეს მაშინ და სხვაგან მოხდა მათი დამარხვა და ასეთი ამბავი იყო, აი 9 ძმის ქუჩა. გარდა ამისა, ნაძალადევის ტერიტორიაზე იყო ყოველ შემთხვევაში, ეხა აღარ არის. მე არ მომწონს ტენდენცია, როცა აი ძველი სახელები ეცვლებათ, აი თითქოს აი ისტორია იკარგება. იმიტომ რომ ეხა ქუჩების ისტორიას ჩვენ ნაკლებად ვიკვლევთ, არა და ქუჩის დასახელებები ბევრ რამეს გვეუბნება. მაგალითად იყო საყვირის ქუჩა, მიტინგის ქუჩა და იმის მიხედვით რა აქტივობები იმართებოდა. კი, იმ აქტივობების, რომელიც იმ პერიოდში იყო დარქმეული და ნუ ამ ქუჩებმა რა თქმა უნდა სახელი შეიცვალა და სახელთან ერთად შეიცვალა მოკლედ დაიკარგა ისტორია მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. ეხა რაც შეეხება ორიოდე სიტყვით უნდა ვახსენოთ სტალინი, იმიტომ რომ სტალინის პოლიტიკური კარიერა, მოდით ასე ვთქვათ, პირდაპირ მჭიდრო კავშირშია მუშათა მოძრაობასთან. ისიც აი ამ ნახალოვკაში ამ არაერთხელ იყო მაგალითად ზოგიერთი საპროტესტო გამოსვლის თუ ინიციატორი და ასე შემდეგ. თუმცა, როდესაც სიტუაცია მოვლენები იცვლება ქვეყანაში დრამატულად 1921 წლისთვის, აუცილებლად უნდა ვთქვათ ის, რომ როდესაც წითელი არმია შემოვიდა თბილისში 25 ფებრუარს, კი ვიცით ეს ამბავი, 7 ივლისს უკვე როგორც ხელისუფლების წარმომადგენელი, ისე ჩამოდის სტალინი თბილისში. ეხა სტალინი თბილისში, როგორ ფიქრობთ, რა უბანში გადაწყვეტს შეხვედრის მოწყობას? ვაი. თავისთავად ცხადია, ნახალოვკაში, ნაძალადევის თეატრში დაიგეგმა შეხვედრა, სადაც შეხვედრას ესწრებოდა 5000-ზე მეტი მუშა. და ცნობილი ფაქტია ის, რომ სტალინმა, როდესაც დაიწყო სიტყვით გამოსვლა, მან მუშებს მიმართა რუსულად. და ამაზე იყო უმწვავესი რეაქცია, მაგალითად ისიდორე რამიშვილმა მას მოსთხოვა კატეგორიულად, რომ თუ უნდოდა საუბრის გაგრძელება, საერთოდ ქართულად ესაუბრა და მოკლედ აი ამ შეხვედრაზე, ეს შეხვედრა იყო სრული კრახი სტალინის კარიერაში, იმიტომ რომ მუშები მას ადანაშაულებდნენ და ხელისუფლებას, ვისაც ის წარმოადგენდა ღალატში, მოითხოვდნენ ენის პატივისცემას, მშობლიური ენის პატივისცემას, გარდა ამისა ჯარის გაყვანას და სხვა ბევრი რამ. მოკლედ მუშებთან შეხვედრა. ამ თეატრზე მინდა მეკითხა, ეს თეატრი არსებობს დღეს? ნაძალადევის თეატრი ეხლა კი ბატონო, იგივე თეატრი. ის ხო 16-იანებთან ეგრეთ წოდებული event hall-ი სადაც არის. ის ბაღში, ეგ ეს თეატრია. ეგ ის თეატრია, კი. უი, რა საინტერესოა. და აქედან გამომდინარე, ეს სტალინისთვის მუშებთან შეხვედრა იყო ერთ-ერთი მძიმე მოვლენა, რომლის შემდგომაც მას უკვე არ ქონია მცდელობა ისევ მუშებთან რაღაცა დაელაგებინა. თუმცა 13 ივლისს აი ამ პირველი წარმომადგენლები აი ამ მოძრაობის მაშინვე იქნენ დაპატიმრებულები. ის კი არა, ისიდორე რამიშვილი დააპატიმრეს, გადაასახლეს და საბოლოო ჯამში 37 წლების რეპრესიების დროს ის საერთოდ დახვრიტეს. მოკლედ ესეთი ამბავი იყო. არ დაგვავიწყდეს ჩანიშნული მქონდა, რკინიგზის სახელოსნოში მუშაობდა და ნაძალადევში ცხოვრობდა ასევე ძალიან ცნობილი მწერალი მაქსიმ გორკი. ცნობილი როგორც ალექსეი პეშკოვი და ის გადასახლებული იყო აქ, გარკვეული პერიოდი აქ იყო მუშებთან ერთად და აქ დაწერა მან თავისი პირველი მოთხრობა მაკარ ჩუდრა და აქ დაბეჭდა მაშინ გაზეთმა კავკაზმა ამის შესახებ. რაც შეეხება თანამედროვე პერიოდს, როდესაც მოვიდა უკვე ბოლშევიკური ხელისუფლება, ნაძალადევს უკვე დაერქვა ლენინის რაიონი. კი, ძალიან, იმიტომ რომ მთავარი საყრდენი მაინც იმ რეჟიმის პროლეტარიატი იყო და უბნის კეთილმოწყობა და განვითარება უკვე უკავშირდება საბჭოთა პერიოდს. აი დღევანდელი მთავარი ქუჩა, რაც არის ის დადიანის ქუჩა, ადრე ამ ქუჩას ერქვა ოქტომბრის ქუჩა. და მეტროც, რომელიც 1966 წელს გაიხსნა, მეტროსაც დაარქვეს ოქტომბერი მაშინ. და ამ ქუჩას კინო ოქტომბერიც. კინო ოქტომბერი იყო აღმაშენებელზე. ხო, კარგარეთელის ქუჩაზე. კარგარეთელის ქუჩაზე, აპოლო, ძველი აპოლო, იმასაც კინო ოქტომბერი ერქვა. სხვათა შორის იმ ქუჩაზე, ოქტომბრის ქუჩა დღეს რო დადიანი ქვია, ადრე იყო ტრამვაი. კი. და 2000 წელს მოხდა ამ ტრამვაის დემონტაჟი. ეგ ჩემთანაც ჩამოდიოდა, პლეხანოვზეც ეგ ტრამვაი ჩამოდიოდა, აი ჯავახიშვილის ქუჩაზე რო ტრამვაი იყო, სულ მანდ მოძრაობდა მახსოვს და რაღაცა კვეთა შეიძლება. ხო, იმიტომ რომ მაგ ტერიტორიაზე მე მახსოვს ნახალოკაშიც იყო ეს და მერე ერთიანად აიღეს. და აი როგორი სამწუხაროა ქალაქს ძალიან სამწუხაროა. ერთ-ერთი. იმიტომ რომ დღეს ევროპის ძველ ქალაქებში რომ მიდიხარ, ერთ-ერთი ღირს, თან ახლა ტრანსპორტზე ვლაპარაკობთ, ღირს შესანიშნავ, მაგრამ მართლა ეგრე არის. ტრამვაი იმდენად ესთეტიკურია. ლისაბონში სხვათა შორის მაგის გამო როდინდელი ტრამვაია კი გეცოდინება, არც შეუცვლიათ, იმიტომ რომ ძალიან, ხო, ძალიან პატივს ცემდნენ იმ მემკვიდრეობაზე. ჩვენთან ესე გაქრა სამწუხაროდ. სიძველე საუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ. ბუდაპეშტში იგივე ძველი მეტროს ვაგონი არის შენარჩუნებული და იმიტომ რომ პირველი მეტრო ბუდაპეშტში გაიყვანეს და ვაგონი არის შენარჩუნებული. იგივე თბილისის განვითარებასთან დაკავშირებით გვაქვს რამდენიმე წუთი, ხო? კი, გარდა იმისა, რომ მაგალითად აი ტრამვაის თემა, რომლის აღდგენა იქნებოდა აი ბრწყინვალე და შესანიშნავი, ასევე ჩვენ გვისაუბრია კიდევაც მტკვარზე სამდინარეო ტრანსპორტის გაკეთება. რაც რამდენ პრობლემას მოხსნიდა, ხო? კი, იმიტომ რომ ეხლა არის ბეტონის ჯებირებში მოქცეული და სეირნობის დროს შეიძლება გვინახავს ჩასასვლელები. ანუ გაჩერებები იყო გაკეთებული. ეს იყო? კი, უკვე რა თქმა უნდა, ეს საბჭოთა პერიოდში ამის იდეა არსებობდა. გაჩერებები უკვე გააკეთეს, ანუ სამდინარეო ტრანსპორტი უკვე უნდა გაშვებულიყო და მოხდა ისე, რომ სიტუაცია შეიცვალა და პროექტი ჩავარდა. იმის მერე აი რამდენი წელი გავიდა და ეს პროექტი არავინ არ განახორციელა. აბსოლუტურად აუთვისებელია მაშინ როცა შეიძლებოდა ულამაზესი სანაპირო ქონოდა ორივე მხარეს. აი სატრანსპორტო სამდინარეო ტრანსპორტი სრულად შეცვლიდა, აი დედაქალაქს აჩუქებდა მდინარეს, ანუ დაუბრუნებდა ფუნქციასაც. დედა მდინარეს ვეძახდით და დღეს საერთოდ პრაქტიკულად მხოლოდ გადავდივართ, გადმოვდივართ, აი მეტი ფუნქცია. აი სასკოლო ტურებზე, როდესაც ბავშვებთან ერთად ვარ, ყველა ტურზე, ანუ ეხება მტკვარს თუ არ ეხება, სკოლის მოსწავლეებს და საერთოდ სტუდენტებს სულ ვეუბნები, რომ ეს პროექტი აჩუქონ ქალაქს, განახორციელონ ეს პროექტი. პოლიტიკაში თუ იქნება ნებართვა გასცეს, თუ ფული ექნება დააფინანსოს, თუ იქნება მეცნიერება ან რამე სფეროში პროექტების შექმნან. ეს რო განხორციელდეს, აი გლდანიდან ორთაჭალამდე ჩვენ საცობის გარეშე კი, 10 წუთში ალბათ რაღაც მინიმალურ დროში მოახერხებთ გადაადგილებას. არის უამრავი პროექტი, რომლის შესახებაც აი ადამიანებისთვის, ბავშვებისთვის, მომავალი თაობისთვის ინფორმაციის მიწოდება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბავშვობიდანვე იფიქრონ. კი, ყველა შეუძლია. ესე რა საინტერესო არის რა მაგ ნახალოკის ტერიტორიაზე ეხლა რო ვაკვირდები, მე ძალიან ახლოს ვცხოვრობ ნახალოკასთან, მაგრამ აი ამ ხელა ისტორიის მატარებელი რომ არის ნახალოკა რეალურად, მე აი ესე ბოლო წლებში მაქვს ეს გაგებული და რა უშლის ხელს ამ ისტორიის წინ წამოწევს, მაგალითად აი იგივე ქუჩების სახელების შეცვლა, ის შენობები კიდევ დგას, რაზეც ვისაუბრეთ, ხა თეატრი დგას მაგალითად, ის ძალიან მცირე დოზით, აი პრაქტიკულად ისტორიის წაშლის ზღვარზე ვართ, ანუ მანდაც ეგ კი, საერთოდ ქუჩების სახელები სრულად შეცვლილია. შენობები ძველი აღარ დგას, ვთქვათ, სკოლებში ან სხვა დაწესებულებებში ამის ინტენსიური სწავლება არ მიმდინარეობს და აი თუ ადამიანი პირადი ინიციატივით, ან არიან მაგალითად სკოლები, თუნდაც აი დირექტორები, პედაგოგები, რომელთა ნაწილი ძალიან მცირეა, რომლებიც აი თავიანთი პირადი ინიციატივით ცდილობენ არქივებში ინფორმაციის მოძიებას, ინტერნეტშიც ესე ზედაპირულად მასალები არ დევს, ეს კი ვიცით და საბოლოო ჯამში მაინც რაღაცნაირად უნდა ვეცადოთ, რომ. ისტორია არ დაუკარგოთ ქალაქს. ერთადერთი გზა დღეს რაც გვაქვს იმისთვის, რომ ამ ჩვენი ქალაქის, ჩვენი ქვეყნის ისტორიას უფრო ღრმად ჩავეძიოთ, არის გიდები და ელზას აქვს ამის შესაძლებლობა, ხო, და ტურები აი მაქსიმალურად ვცდილობთ. ტურები თან პოპულარულია, ხო, საკმაოდ ბევრი ადამიანი დადის. უბანი, სადაც მთელი ათწლეულია ცხოვრობ, შესაძლოა იმ უბნის ისტორია არ ვიცოდეთ ისე კარგად. რომ მე როცა ელზასთან დავიწყე ტურებზე სიარული, მაშინვე ჩემს სამ მეგობრებს ვუთხარი და ყველას, აი, ოღონდ ყველას ერთი რამ აერთიანებდა მან, რომ არავის არ უფიქრია, რომ ტურებში ელო საკუთარ ქალაქში და ეს იყო ყველასთვის აღმოჩენა დაუბედნიერესები არიან ამით და თურმე რა კარგი ქალაქი გვაქვს, რა კარგი ქვეყანა. რამხელა ისტორია ელზა, ეხლა რა ვიცი, ნახალოკელებს აქედან მივმართავ, რომ ალბათ ეს ისტორია რაც ეხლა ელზამ მოყვა, თქვენ შვილებს უნდა მოუყვეთ და ეს ისტორია თუ წაშლის პირას არის, ერთადერთი ჩვენ ვიქნებით ადამიანები, ვინც ამის შენარჩუნებას შევძლებთ. იქნება ეს ჩვენი რეგიონი, იქნება ეს თბილისის რომელიმე უბანი, გვაქვს შესაძლებლობა, რომ უფრო ღრმად მივწვდეთ იმ ისტორიას, რომელიც ნამდვილად სიმდიდრეა თითოეული ქართველისთვის. მადლობა რომ გვყავდი და გვყავხარ. ერთი კვირი დაგემშვიდობებით. ეთერში რეკლამის შემდეგ ძალიან მალე დავბრუნდებით დროებით. დროებით.